Colani წავიდეთ ღობისაკენ და თვითონ და გასტოკი შევაბათ როგორც სამარცხლო სიმბოლო სააკაშვილის რეჟიმისა. Წავედით გისოსებისაკენ. Საქართველოს გაუმა! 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 Შევასრულებთ თქვენს ნებას. Ჩვენ შევასრულებთ თქვენს სურვილს, როგორი წინააღმდეგობაც არ უნდა იყოს. Ჩვენ ვიქნებით თქვენს სამსახურში, არა მარტო დღეს, არამედ ხვალაც და ყოველ დღე, როდესაც ხელისუფლება გადმოვა ხალხის ხელში. Აი ამას გავაკეთებ ჩვენ თქვენთან ერთად. Ყველა არის დღეს შეურაცხყოფილი. Da, amaze, bevs, ar moqvebi laparak. Quella penas, vins ki ari am kveqanashi, ram dgomareobamde miiqvana. Ar gamova biziko egambavi. Damtavrebulia sheni limiti amoitsura qvelanairat. Droshits, sivrceshits, dobis tvalsazritsitats, politikuradats, moraluradats, psikhologiuradats da saertod shen normaluri khartu ara es sakitxi seriozulad atsukhebs sakartveloshi mosakhlobis. Amerikis სახელმწიფო დეპარტამენტმა რამდენიმე დღის წინ გაავრცელა განცხადება, სადაც გამოაცხადა, რომ ქართველი ხალხის უფლებაა და ნება თვითონ გადაწყვიტოს ვინ იქნება მისი ქვეყნის პირველი პირი. დღეს გამოვიდა ბატონი თარგამაძე და გამოაცხადა, რომ ჩვენ ვითხოვთ სასამართლო გადადგეს, ცენსკო გადადგეს, მაესტროს ლიცენზია მისცენ და კიდე რაღაც საკითხები იყო ჩამოთვლილი ყველაფერი. კი ბატონო, გააკეთეთ ეს. არაფერი ჩვენ ამის საწინააღმდეგო არ აგვაქვს. თუ კი თარხნიშვილს გადააყენებთ, თუ კი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს კუბლაშვილს გადააყენებთ, რომელიც უხერხემლო კაცია საერთოდ, რაც დაამსგავსა სასამართლო, სასამართლო სააკაშვილიც კი არ მართავს. ადეიშვილის მე-17 მოადგილი არის სასამართლოს უფროსი. დღეს ესეთი მდგომარეობა. გააკეთეთ ეს ყველაფერი ჩვენთან რა გინდათ? ჩვენ განა ამის წინააღმდეგი ვიქნებით? ჩვენ ჩვენი მოთხოვნა გაქვთ. Თქვენ თქვენი საქმეები გაქვთ იქ რაღაცა პარლამენტში თუ რომელსაც ვერ კრიბავთ იმ პარლამენტში არ გვიეთ ერთად. Მაგრამ ჩვენ ჩვენი მოთხოვნა გვაქვს და ჩვენი მოთხოვნა არის უპირობოდ გადადგეს მიხეილ სააკაშვილი და დაინიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. საქართველოს სააკაშვილის გარეშე გაუმარ! გაუმარ! საქართველოს და მის უდიდებულესობა ქართულ ხალხს გაუმარ!